ჩასოსიაშვილი მზადა გორის დილას ახალ ხელმძღვანელობასთან ითანამშრომლოს. საფეხბურთო კლუბის ყოფილმა მთავარმა მწვრთნელმა ამის შესახებ დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ჩასოსიაშვილმა გასული ორი წელი შეაჯამა და გორის დილას მიღწევებზე გამახვილა ყურადღება. მან თანადგომისათვის რეგიონის ყოფილ გუბერნატორს სურაბ რუსიშვილს, მის მოადგილეს ქალაქის მერს და საკრებულოს თავმჯდომარეს მადლობა გადაუხადა. ჩასოსიაშვილი თვლის, რომ გორის დილას ახალი მფლობელები გუნდს კიდევ უფრო წარმატებულს გახდიან, თუმცა დილას ყოფილი მთავარი მწვრთნელი თვლის, რომ ებრაელმა ინვესტორებმა არ იციან რა გამოწვევები არსებობს საქართველოში კლუბის განსავითარებლად და მათ გვერდში დგომას სთავაზობს. შეგახსენებთ, რომ საფეხბურთო კლუბი გორის დილა ებრაელმა ინვესტორმა შეიძინა და ახალი მწვრთნელიც წარადგინა. კლუბს 45 წლის ებრაელი სპეციალისტი ზივ აბრაამ არია გაწვრთნის. შემოვიდნენ უცხოელები, რომლებმაც არ იციან ზოგადად საქართველოში რა ხდება, როგორ ხდება, რა უნდა გაკეთდეს. ამ ადამიანებს სჭირდებათ გვერდში დგომა. სწორედ იმ ადამიანების მხრიდან მე ჩამოვთვლი, ანუ არ მეზარება, ეს არის ადგილობრივი ხელმძღვანელობა, ეს არის გულშემატკივარი, ეს არის მედია, ეს არის ფეხბურთელები, აქ თითოეული მუშა, თანამშრომელი, ყველას გაერთიანება ჭირდება, რომ გუნდი იყოს წარმატებული. თავი ერთი მიზანი უნდა იყოს ყოველთვის, რომ გუნდი უნდა იყოს ნომერ პირველი. ეს არის გორის დილა. და კიდევ ერთხელ ვიძახი, ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. მე გორის დილას წევრი ვიქნები თუ არ ვიქნები. მე ვარ გორის დილას გულშემატკივარი, მე ვარ იმ ადამიანების გულშემატკივარი, ვინც ამ კლუბისთვის ყველაფერ კარგს გააკეთებს. და ჩათვალეთ, რომ მე ჩემი სახით ამ ებრაელების გვერდში ვარ. სიტყვით იქნება, საქმით იქნება, თუ როგორ გაკეთდება, ეს უკვე არ ვიცი. მაგრამ ჩათვალეთ, რომ მე ამ ადამიანების გვერდში ვარ და მე გირჩევთ და ჩემი რჩევა არის, რომ ისე გაერთიანდეთ, როგორც ჩემი მოსვლის პერიოდში ზუსტად ის ხალხი, რომლებიც ჩამოთვალე, გავერთიანდით და ამ გაერთიანებამ მოიტანა ის, რომ გორის დილა იყო წარმატებული. და დიდი იმედი მაქვს და მჯერავს, რომ ამ სიტუაციაშიც ანალოგიური მოხდება და გორის დილა იქნება წარმატებული. დიდი მადლობა იმ წუთებისთვის, ჩემთვის მართლა ძალიან მძიმე არის ეს სიტუაცია ახლა. და დიდი მადლობა იმ წუთებისთვის, მე რაც აქ გავიარე, ყველა ადამიანს იმ სიყვარულისთვის, იმ გვერდში დგომისთვის, რომელიც თქვენ ჩემს მიმართ გამოხატეთ და წარმატებებს გისურვებთ. რა დიდი მადლობა.